საზოგადოებრივ ტრანსპორტზე დაწესებული შეზღუდვა განხანგრძლივდა და მუნიციპალური ტრანსპორტი 13 სექტემბრამდე არ ამუშავდება. გადაწყვეტილება დღეს უწყებათა შორისმა საკოორდინაციო საბჭომ მიიღო. ტრანსპორტის მუშაობა 4 სექტემბრამდე იყო შეზღუდული, თუმცა როგორც საბჭოს წევრები ამბობენ, ქვეყანაში არსებული ეპიდემიოლოგიური ვითარების გამო შეზღუდვა განხანგრძლივდა. მდგომარეობის ანალიზის საფუძველზე საკოორდინაციო საბჭომ დღეს დამატებითი გადაწყვეტილებები მიიღო. საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოძრაობაზე მოქმედი შეზღუდვა 13 სექტემბრამდე განხანგრძლივდება. უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭო მოქალაქეებს კიდევ ერთხელ მოუწოდებს ეპიდემიოლოგიური ვითარების სტაბილიზაციის ტენდენციის მიუხედავად კვლავ აქტიურად გამოიყენონ პირბადე, როგორც დახურულ, ასევე ღია სივრცეში, დაიცვან სოციალური დისტანცია და აქტიურად ჩაერთონ ვაქცინაციის პროცესში. მოსწავლეებისთვის ისევ დახურული რჩება სკოლები. სასწავლო პროცესი 15 სექტემბერს იწყება, თუმცა მოსწავლეების სწავლა საკლასო ოთახების ნაცვლად ისევ დისტანციურ რეჟიმში დაიწყებენ. განათლების მინისტრი ამბობს, რომ შეზღუდვა 4 ოქტომბრამდე გაგრძელდება და იმ შემთხვევაში, თუ რომელიმე ქალაქსა და სოფელში ინფიცირების მაჩვენებელი 4% ჩამოცდება, იქ 4 ოქტომბრიდან სწავლა საკლასო ოთახებში გაგრძელდება. ანალოგიური რეგულაცია ვრცელდება უმაღლეს და პროფესიულ სასწავლებლებზეც. 4 ოქტომბრამდე დაკეტილი იქნება სახელმწიფო და კერძო ბაღებიც. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გვექნება დიფერენცირებული მიდგომა. იმ ქალაქში ან სოფელში, სადაც ინფიცირების მაჩვენებელი იქნება 4%-ზე ქვემოთ, იქ სწავლა განახლდება უკვე საკლასო ოთახებში, ხოლო იქ იმ ქალაქებში და სოფლებში, სადაც 4%-ზე მაღალი იქნება დისტანციური მაჩვენებელი, გაგრძელდება კვლავ დისტანციურ ფორმატში. უნივერსიტეტებს რაც ეხება, 4 ოქტომბრამდე იწყებენ დისტანციურ ფორმატში. ერთადერთი გამონაკლისი უნივერსიტეტებში ეს გახლავთ მედიცინის პროგრამის სტუდენტებისთვის პრაქტიკული, ლაბორატორიული და კლინიკური მეცადინეობები. ოღონდ აქაც არის ძალიან მნიშვნელოვანი დათქმა, რომ ამ აქტივობების დროს როგორც სტუდენტები, ასევე პროფესორ მასწავლებლები, რომლებიც ამ პროცესს უძღვებიან, უნდა იყვნენ ორჯერადად აცრილები. მე პირველი ვარ იმის მომხრე, რომ სასწავლო პროცესი მიმდინარეობდეს ბუნებრივ გარემოში, ანუ საკლასო ოთახებში. სკოლები არიან მზად ყოველმხრივ და ყველა სცენარისთვის ჩვენი სისტემა არის მზად. აქ კრიტერიუმი არის სულ სხვა, ანუ ინფიცირების დონე არის ძალიან მაღალი. საქართველოში კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობა მცირედ იკლო, თუმცა ისევ საგანგაშოდ მაღალია ლეტალობის მაჩვენებელი. ბოლო 24 საათში ვირუს კიდევ 79 ადამიანი ემსხვერპლა და გარდაცვლილთა რაოდენობა 7408-მდე გაიზარდა. ქვეყანაში ჩატარებული 31605 ტესტიდან COVID დადებითი 4768 ადამიანი აღმოჩნდა, ინფიცირებულთა საერთო რაოდენობამ კი 559811 შეადგინა. ქვეყნის მთავარი ეპიდემიოლოგი დადებით დინამიკაზე საუბრობს და ამბობს, რომ დაწესებული შეზღუდვების შედეგად სიტუაცია სტაბილიზაციისკენ მიდის. გაუმჯობესება გვაქვს ეპიდსიტუაციაში. აქ ლომის წილი არის სწორედ მობილობის დაცემა. ვიცი კიდევ ერთხელ, რომ ახლა დღეს ძალიან ბევრი გამაკრიტიკებს, ძალიან რატო დაუჭირე მხარი ვთქვათ ტრანსპორტთან მიმართებაში, მაგრამ დამერწმუნეთ, რომ მოვითმინოთ, გთხოვთ კიდევ ორი კვირა, იმიტომ რომ ერთ-ერთი მთავარი ბუსტერი დიდ ქალაქებში ინფექციის გავრცელების და ხელშეწყობის და რისკ ფაქტორი გახლავთ სწორედ მობილობა. თუ ჩვენ შევასრულებთ და რასაც ვეძახით ჩვენ, რომ უნდა ვისწავლოთ და ვიცხოვროთ, თანაცხოვრება COVID-თან ერთად მოგვიწევს, გვინდა თუ არა, იმიტომ რომ ეს COVID-ი არ გაქრება წელს და არც ალბათ მომავალი წლის პირველ, სანამ არ აიცრება მსოფლიო მოსახლეობის დაახლოებით 70-75%. ამიტომ ერთადერთი გამოსავალი ამ ინფექციასთან ბრძოლის იქნება საყოველთაო იმუნიზაცია, ანუ საყოველთაო აცრა და სწრაფად, ანუ ეს გამოვა დაახლოებით წელიწად ნახევარში და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს ასევე, რომ ამ წლის ბოლოს, იმ წლის დასაწყისში გამოჩნდებიან ასევე წამლები, ეგრეთ წოდებული პირდაპირი მოქმედების ანტივირუსული წამლები. დღეს გამოვლენილი 4768 ინფიცირებულიდან 15% 14 წლამდე ბავშვია. ჯანდაცვის უწყება ბავშვთა ინფიცირების მაღალ მაჩვენებელზე საუბრობს და ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია
ორგანიზაციის გადაწყვეტილებას ელოდება, რის შემდეგაც ქვეყანაში 12 წლიდან ზევით ასაკის ბავშვთა ვაქცინაციაც დაიწყება. ეპიდემიოლოგები მოსახლეობას აცრისკენ მოუწოდებენ და ამბობენ, რომ პანდემიის დასასრულებლად ეს ერთადერთი გამოსავალია. Ბავშვების ვაქცინაციის გარეშე ძალიან რთული იქნება, რომ დავძლიოთ და შევქმნათ სრული იმუნური ფენა საზოგადოებაში. ჯერ მიდის მსჯელობა სხვადასხვა ქვეყანაში ბავშვების ვაქცინაციასთან დაკავშირებით. იყო ერთეული შემთხვევა 12-დან 16 წლამდე ასაკობრივ ჯგუფში, რომელიც ჩვენ საქართველოში ავცერით, რადგან ბავშვს მოზარდს ჰქონდა თანმხლები მძიმე დაავადება და რისკი კორონავირუსით ინფიცირების შემთხვევაში იქნებოდა უბრალოდ სასიცოცხლო და ამდენად ოჯახმაც და ექიმებმაც მიიღეს გადაწყვეტილება მისი აცრის შესახებ, მაგრამ მასიური ვაქცინაციის გადაწყვეტილებას მივიღებთ მხოლოდ მას შემდეგ, რაც მეტად მკაფიო იქნება ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის პოზიცია. კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობა იზრდება პენიტენციურ სისტემაში. იუსტიციის მინისტრის ინფორმაციით, ამ ეტაპზე სასჯელო აღსრულების დაწესებულებებში სულ 96 პატიმარია ინფიცირებული, რაც სრული რაოდენობის 1%-ია. რატი ბრეგაძის თქმით, პატიმრების 70%-ზე მეტი უკვე ვაქცინირებულია. არც ერთმა პოლიტიკური პარტიის მხარდამჭერმა არ უნდა შექმნას ისეთი გარემო, რომ თითქოს და ციხეში ხდება უბედურება, იქ არის აფეთქებული პანდემია, იმიტომ რომ ესე არ არის. კიდევ ერთხელ გიმეორებთ, ინფიცირებული არის 1% ზუსტად პატიმრების საერთო რაოდენობიდან. აქედან 56 პაციენტი მკურნალობს კლინიკა ვივამეტში და 40 ნანეიშვილის სახელობის ფსიქიკური ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის საკარანტინო სივრცეში. აქტიური შემთხვევები ძირითადად არის ეგრეთ წოდებული მიმღები დაწესებულებებიდან, გამოვლენილი იქნა საკარანტინო სივრცეებში და ბუნებრივია ჩვენ აღკვეთეთ შემდგომი გავრცელება. ამ დროისთვის საქართველოში სულ 1,184,306 აცრა ჩატარდა. სრულად ვაქცინირებულია 393,764 ადამიანი, რაც მოზრდილი მოსახლეობის 13.8%-ია.